მოგესალმებით, შემოკარგებო, უფრო სწორად დილამშვიდობისა. Ეხლა მომივიდა SMS-ი, უფრო სწორად დააკომენტარა ჩემს ერთ-ერთ ახლაც დადებულ ვიდეოზე სასოწარკვეთილმა ჩემი არხის გამომწერმა. მას შეეშინდა რაღაც ჯანმრთელობის საკითხი, ჰქონდა ჩაფიქრებული. Да, ай боло тема. Раз, разაც натропт. Ай ესეთი ვიდეო მაქვს ჩაწერილი სულ ბოლოს, ай ცხელცხელი ვიდეო. Да, ამ ადამიანმა სასოწარკვეთილმა ისე შეშინებულმა მომწერა. Როგორ მე ჩემს ჯანმრთელობაზე უარს ვიტყვი? ჩემი ჯანმრთელობა ხიფათში იქნება? რაღაც ай ესეთნაირად ძალიან შეშფოთებულმა მომწერა. Модит. Пирадат. Пирадат. რომ ის იყოს მშვიდად დამშვიდებული და ვნახოთ, აბა პირადად შევეკითხოთ როგორ იქნება. კონკრეტულად ჯანმრთელობაზე არა, ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი, აი ამ რამდენიმე არკანში გამოჩნდება მდგომარეობა, ზოგადად მათ შორის ჯანმრთელობაც. კონკრეტულად ჯანმრთელობაზე მე საერთოდ ვერ იდები. Тарос гашла. Албат თქვენ ხდებით. Аба ვნახოთ როგორ ხედავს ლობას ზოგადად ლენორმანი. უახლოვეს პერიოდში, თუნდაც მთელი 2022 წელი. Аба ვნახოთ როგორ ხედავს. ჯანმრთელობის მდგომარეობა. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. არის ნამდვილად პრობლემები. თითქოს ქრონიკული, რაც ძველი, უკვე გამჯდარი ორგანიზმში აი ეს დაავადება და აი ეს ყველაფერი, ნახეთ, კარგი იქნებოდა პირადად გასაუბრება. აი ეს ყველაფერი მიერ ძალიან გზნობიერად უდგება აი ამ საკითხს. მისთვის ეს მტკივნეული საკითხია. Да, მინდა გითხრათ, რომ თქვენ მოგმართავთ, რომ შვიდად იყავით, შემოკარგო. თქვენთვის არის ძალიან კარგი ინფორმაცია. გაწონა სწორდით, ასე ვთქვათ, და მიაქციეთ ჯანმრთელობას ყურადღება. მეტი არაფერი, აქ არაფერი რთული არ არის. ყველაფერს ეგუება ადამიანი და რაც მთავარია, ადამიანის ორგანიზმს შეუძლია თვით აღდგენის უნარი. აი, ნახეთ, აი ასეთი არგანი წამოვიდა. თქვენი ფიქრი, სხვათაშორის თქვენი ფიქრი, ემოციები ამოვიდა, მაგრამ სულ ტყუილა უბრალოდ. აი აქ ბედნიერება, სულიერი სიმშვიდე, იცით, თქვენ თვითონ უნდა აიყვანოთ თქვენი თავი ხელში. აი ნახეთ, კიდევ დამატებითი არკანი ამოვიღე. არი ფიქროთ ახლა, რომ მე სპეციალურად ამოვიღე თქვენს დასამშვიდებლად. 1 2 3 4 და 5. 5 არკანი ამოვიდა თქვენთვის. ზედმიწევნით კარგი ინფორმაცია. თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება, ახლა მაინტერესებს მე თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. ხომ არ არის ეს თქვენი ჯანმრთელობა დაკავშირებული ემოციებთან? ამაზე კი გამოგვადგება უკვე ოშოძენ ტარო. Да შევეკითხოთ, აბა. ინფორმაცია მაინტერესებს მე ფსიქოემოციური მდგომარეობა ამ ადამიანის. ვნახოთ. კიდევ შეგახსენებთ, რომ შემოვიდა კომენტარი ძალიან ისეთი შეწუხებული ადამიანის, რომელმაც ბოლო ვიდეო ნახა. ასეთი სახელწოდებით, რასაც ნატროფთ და მომწერა, როგორ ჩემი ნატრო არის ჯანმრთელობაზე ფიქრი და როგორც ეთყობა მან თავის თავზე მიიღო რაღაცა ეს მიღებული ინფორმაცია, უარყოფითი ინფორმაცია სავარაუდოდ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მე მხედველობაში არ მქონია ჯანმრთელობაზე საუბარი, საერთოდ ჯანმრთელობაზე საუბარს ვარიდებ თავს ტაროსთან მიმართებაში. მე ვისაუბრო ყოფით საკითხებზე, ურთიერთობებზე, ჩანაფიქრებზე, ზოგადად, მაგრამ არა ჯანმრთელობაზე, ეს არავითარ შემთხვევაში. ჩემ საკუთარ თავზედაც კი არ ვიშლი, იცით, ტაროს, როცა ჯანმრთელობის, ვთქვათ, რაღაც თემა მაინტერესებს.
რომ არ დაუპროგრამდე. Აბა ვნახოთ ფსიქოემოციური მდგომარეობა. Ასკარად საჭიროებს სხეულის და სულის მკურნალობას, მისთვის აუცილებელია დასვენება ბუნებაში. Და მისი ემოციური მდგომარეობა მოითხოვს რაც შეიძლება ხელშეწყობას ახლობლების მხრიდან. Აქ ჩანს ცხოვრება, ესე იგი ამ პიროვნების ახლანდელი ცხოვრება, რომ რაღაცა პრობლემებთან ჰქონდა მას საქმე აი ამ თავისი ცხოვრების განმავლობაში. Ну, ай, შეიძლება ай ამ პრობლემებმა იმოქმედეს მის ემოციებზე, მის ნერვულ სისტემაზე. ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი დღეს საჭიროებს რაღაც დასვენებას. მისი სული და სხეული ეთხოვს დასვენებას და აი ესეც მე მაგალითად ვურჩევდი ამ პიროვნებას, რომ სამყაროსთან ახლოს დადგეს, ილოცოს, მედიტაციები გააკეთოს, თუნდაც იოგას წრეზე იაროს, იოგას კურსები გაიაროს, რაღაც აი ესეთი დახელოვნდეს, მედიტაციის ტექნიკა შეისწავლოს. ან ჩვეულებრივად ქრისტიანულად ილოცოს, ისწავლოს რამდენიმე ლოცვა, დაიზეპიროს და წარმოთქვას ხოლმე ხშირად, ისე კი არა რომ წაიკითხოს, არამედ თვითონ წარმოთქვას ზეპირად. აი ამას ვურჩევდი მე პირადად. ეს კი ასეთი ორი მშვენიერი არკანი გამოჩნდა, სხეულის კურნება, მას შეუძლია რომ ეს მოახდინოს და ამას ყველაფერს გააკეთებს ეს პიროვნება მედიტაციების გზით და სამყაროსთან დადგომით. და აგრეთვე მისი სულიერი სიმშვიდე, რომელიც აუცილებლად მიიღწევა მისი მხრიდან. ჩანს აი ეს პიროვნება ბუნების წიაღში, სიმშვიდე, აბსოლუტური სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე და სამყაროს თანადგომა. ესეც ინფორმაცია და სამთლის ალიც ჩაიწვა. მადლობთ კომენტარებისთვის, რომ მომწერეთ, ჩემო კარგო. და ესეც თქვენთვის პერსონალურად გავშალე ტაროს კარტი. მართალია მე თქვენი ხმა არ მესმის და თქვენ არ გაგსაუბრები ვართ, მაგრამ თქვენი განწყობა მე ვიგრძენი აი ამ დილით, აი ახლა რამდენიმე წუთის წინ. Ну თქვენ იყავით ძალიან ახელგებული. მადლობთ რომ იწერთ ჩემს არხს, მადლობთ რომ მისმენთ და მიყურებთ. მინდა გისურვოთ ბედნიერი დღე და ბედნიერი ცხოვრება. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.